საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის, განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახური, საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოცი, დიოგენე 2020. წარმოგიდგენთ შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტს რადიო კინო თბილისის საგანძურის ძიებაში. როლანდ თოფჩიშვილი, თეიმურაზ გვიმრაძე, ეთნოლოგიური თბილისი, თბილისის ტრადიციული ყოფა და კულტურა, თბილისის ტრადიციული ყოფა და კულტურა, ქეიფი თბილისში. ძველ თბილისში არაერთი და ორი საქეიფო ადგილი იყო. ორთაჭალისა და კრწანისის ბაღებში, ორთაჭალის ჩარდახები, თბილისური სარდაფები და დუქნები. იმართებოდა როგორც პურის რიგი, რომლის მონაწილენი რიგრიგობით ცდილობდნენ თავი გამოეჩინათ კერძების მრავალფეროვნებით და კარგი ღვინით. ზაფხულის ცხელ დღეებში თბილისელები ზოგი ფაეტონით, ზოგი ეტლით, ზოგი ფეხით ორთაჭალის ბაღებს მიაშურებდა. აქ მწვანე სამეფოში დარბაისლური ქალაქური პურმარილი იმართებოდა. ისმოდა არამხოლოდ სადღეგრძელოები, არამედ მოსწრებული სიტყვა პასუხიც. მეზობელი სუფრის წარმომადგენლები ერთმანეთს თავაზიანად იწვევდნენ. ღარიბის ლუკმა გემრიელიაო, ხო მოგეხსენებათ, ერთი ჭიქა ღვინო შეირგეთო. ორთაჭალის ბაღში მისვლა პრის მარჯვენა ტოტზე გადებული, კოფოებზე შემდგარი ხის ხიდით შეიძლებოდა. ნავითაც გადადიოდნენ. ორთაჭალაში იყო ყარაჩოღელისა და მოკრივის ნიკალა ცაცაშვილის რესტორანი ელდორადო. ორთაჭალის ხშირი სტუმარი ყოფილა პოეტი გრიგოლ ორბელიანი, რომელმაც თავის ცნობილ მუხამბაში მოკრივე მოქეიფეს მეთევზე ლოპიანას ასე ათქმევინა: ორთაჭალის ბაღში მნახე ვინა ვარ, დარდიმანდის ხიში მნახე ვინა ვარ, ჯამით ტოლუმბაში მნახე ვინა ვარ. ორთაჭალის ბაღებში დუდუკის ტკბილ ჰანგზე ისმოდა ქალაქელ აშუხთა, საიათნოვას, ბეჩარას, ჰაზირას, ჰამჩი მელქოს, იეთიმ გურჯის ლექსები. ქალაქელმა კაცმა შრომაც და ხინიც დარბაისლური იცოდა. მოქეიფეებთაგან შორის იყო ჩხუბი და აყალმაყალი. მათ სადღეგრძელოებში ჩაქსოვილი იყო კაცთმოყვარეობა, ცხოვრებისეული ფიქრი, სიხარული და ტკივილი. ქვეყანა ზღვა, მიდის კაცი, ზოგს ატივტივებს, ზოგს დაზძირავს, რისგან არის? რისგან არის? ადამიანის ბოროტების, შურის და ავგულობისგან. ყოველ სადღეგრძელოს მოხვებოდა დუდუკის ტკბილი ჰანგი. თბილისის ბაღებისა და დუქნების გარდა ქალაქელები მტკვარზე, ნავსა და ტივზეც ქეიფობდნენ. ტივზე აქონდათ მაყალი, იქვე კლავდნენ ბატკანს. ღამით ტივზე ქეიფი თეატრალიზებულ, რაღაც მისტერიულ სახეს ატარებდა. თვარის შუქზე, მტკვრის ტალღებზე ირეკლებოდა მოქეიფეთა გრძელი მოლაცლაცე ჩრდილები. დილის საარზე ღამენათევი მეინახეები ქეიფს თბილისის აბანოებში აგრძელებდნენ. თბილისში განთქმული იყო ქოსების დუქანი, ჭინკების დუქანი, ბაბაჭუას დუქანი და სხვა. დუქნის პატრონი მუშტრის მისაზიდად თავის დუქანს ეგზოტიკურ სახელს არქმევდა და მხატრულად გაფორმებულ აბრას უკეთებდა: ნე უეჟაი გალუბჩიკ მოი,
სანდრო ნალეი პივა თორემ თავი მტკივა ზოლოტიე გოსტი ზოლოტოე ვრემია სამპრიშოლ ედემი თუმნით ვქეიფობთ პივნაია აზია გვერცმიზის ლამაზია და სხვა. ქალაქის პირველი კლასის რესტორნები თავიანთ კლიენტებს პრესაში გამოქვეყნებული რეკლამების საშუალებით სთხოვდნენ მობრძანებას. ამ რესტორნებში სტუმართა გასართობად პროფესიონალ მომღერლებს, მოცეკვავეებს, ორკესტრებს იწვევდნენ. სუფრაც ევროპეიზირებული იყო, მაგრამ ძველი ქალაქური შნო და პეწი აქაც ტრიალებდა. გასასრული. პროექტის ხელმძღვანელი კობაც ხაკაია. პროექტზე მუშაობდნენ ნინო ჩხიკვიშვილი, ლევან ლომთათიძე, იოსებ მჭედლიშვილი, ნინო მღებრიშვილი, ლევან და ირაკლი ხაკაიები, ქეთევან თოდუა, თამთა ვაგვილავა, გიორგი ნინოშვილი, მარიამ მატისვანიძე.